ეს ეყოფათ ამიტომ ასახება ის ეს გახედეთ ჯერ და რა ხეთ რა მეტნა 10 წალი ლისტიც 10 წალი ლისტია და არ მეყოფ ამიტომ დანტლეულეში რაც ტიკია და მოვიდა იმის მერე ეგრე ვარ დახმარებით არ არის ჯერჯერობით არ მოგწეს არა რა მასალა მოვიდა ნახევარი დახურეს ნახევარი დატოვეს ეგრე რა მოგწეს ვიაჭერებული სულ არ გაიკეთებინე სარაჯობია ვინც დააფარეს უყოლეს დააკლდა 4 წალი დამაკლდა არ დამიფარეს არც მასალა არ მომიტანეს მასალა ვისესხე ისე დაუფარე ისე ხوارდა ვტოდი გადახდილ 100%-იანში ჩაგწერეს მაგრამ გადაზომაში შეცდინეთ ობა დაგვაკლეს ჟეშტი ამ ხარეს ხუთ საერთოდ არ გუფარები მასალაც აკლია სახს რა ვიცი მასალაც ჯერ არის არც სხვაგან არ მოუტანია საერთოდ არავისთან საკმარისად არის მიწვდილი იმიტომ რომ ჩვენ ციფრებით ვანგარიშობთ და ციფრებით ვაწვდით მასალებს. რაც იყო კომისიისგან შესწავლილი, ყველგან იყო მიწვდილი შესაბამისი რაოდენობის მასალა, მაგრამ რაღაც პატარ-პატარა ხარვეზები არის, იმიტომ რომ ადგილზე მისვლის დროს შეიძლება ცოტა მეტი დაზიანება იყოს და იგივე კომისია მუშაობს და დამატება მიდის ყველგან.